ფინაფუჭებს საქმეს ემიგრაციაში, ასე იწყებს სალომე ზურაბიშვილი ახალ მიმართვას. ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრი უცხოეთში მცხოვრები ქართველი ემიგრანტების მიმართ ოპოზიციის მიდგომას აკრიტიკებს. ფეისბუქის საკუთარ გვერდზე ზურაბიშვილი წერს, რომ ქართული ოცნების გააქტიურების შემდეგ ანალოგიური პროცესი საზღვარგარეთ არ დაწყებულა. წერილში ნახსენებია კოტე სორგულაძე, რომელსაც ავტორის თქმით უცხოეთში კოალიციის შესახებ ემიგრანტების ინფორმირება ევალება. ნაწყვეტი მიმართვიდან. თბილისიდან ამ საქმის მმართველი ყოფილა სურგულაძე. მისი ამორჩეულია ის წარმომადგენლებიც, რომლებიც მეტწილად არც არავის იცნობენ და რომლებსაც არც არავინ იცნობს იმიგრაციაში. არც არავის აზრი უკითხავთ, რომ გაეგოთ, ვინ რა ავტორიტეტით სარგებლობს ამა თუ იმ ქვეყანაში. შედეგით სახეზეა მდორე, გაუგებარი და უშედეგო კამპანია, რომელიც კამპანიასაც კი არ ჰგავს, ამბობს ზურაბიშვილი. ავტორი წუხს, რომ არ მიმდინარეობს მუშაობა მთავარ თემაზე, უცხოეთიდან ხმების მობილიზაციაზე. ზურაბიშვილი პროტესტს გამოთქვამს იმ ფაქტის გამოც, რომ საქართველოს საგარეო უწყების ახალი ბრძანებით ემიგრანტებს საარჩევნოდ საკონსულო აღრიცხვის შესახებ ახალი წესები დაუწესეს, თუმცა ამ ბრძანება სათანადო რეაგირება არ მოჰყოლია. და ეს იმ ფონზე, როდესაც ზურაბიშვილის თქმით უცხოეთში მცხოვრები ქართველი სასულიერო პირები ღია სახელისუფლებო პროპაგანდას ეწევიან. ექს საგარეო საქმეთა მინისტრი ქართულ ოცნებას ქართველი ემიგრანტების მიმართ მეტი ყურადღებისკენ მოუწოდებს. ამ მიმართვას დღეს უკვე გამოეხმაურა ქართული ოცნების პრესპიკერი. რეალური ოპოზიციის არსებობამ, იმ განცდის მოახლოვებამ, რომ საქართველოში შეიძლება რაღაცა შეიცვალოს და იმ რწმენამ, რომ ოქტომბერში გამოიმარჯვებს სწორედ ქართული ოცნება, რომელიც საქართველოდან გასული ხალხისთვის შექმნის უკეთეს პირობებს მათ ქვეყანაში იმისათვის, რომ ისინი აქ დაბრუნდნენ და ღირსეული ცხოვრება მოიწყონ, აი სწორედ ამან გააქტიურა ასე ძალიან ემიგრანტები.